2015 წლის აჭარის რესპუბლიკურ ბიუჯეტის სრულებების შეტანა სამინისტროებისა და უწყებების მომავალი 4 წლის პრიორიტეტები. აღნიშნულ საკითხებზე იმსჩელეს დღეს უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა ბიუროს ხმამაზე. სულ კანონმდებლებმა დღეს ეს რიგით გათვალისწინებული 11 საკითხი განიხილეს. დეტალები მარიამ ხაბაზის სიუჟეტში. 2017 წლის აჭარის რესპუბლიკურ ბიუჯეტში ცვლილებების შეტანის საკითხზე უმაღლესი საბჭო რიგარეშე სესიაზე 23 ივნისს იმსჯელებს. გადაწყვეტილება აღნიშნულთან დაკავშირებით ბიუროს დღევანდელ სხდომაზე მიიღეს. დეპუტატები სამინისტროებისა და უწყებების მომავალი 4 წლის პრიორიტეტულ მიმართულებებსაც განიხილავენ. პროცედურა ითხოვს, რომ ბიუროზე განხილული უნდა იყოს და ანუ კომისიებში ჩაეშვა განსახილველად. ვადები განისაზღვრა ანუ წამყვანი კომისია ვარ ჩვენ და აქედან გამომდინარე ჯერ ჩატარდება სხვა კომისიებში და შემაჯამებელ კომისიაში და 21-ში ეს უნდა დასრულდეს და სავარაუდოდ პარასკევისთვის უკვე რიგარეშე სესიაზე გავა განსახილველად. რაც შეეხება მეორე საკითხს, ეს არის სამინისტროების პრიორიტეტები მომდევნო 4 წლის განსაზღვრა, თუმცა ამაში ის გარკვეული ცვლილებები შევა. რეგლამენტში ბიუროს ხდომაზე დეპუტატებმა ძირითადად საჯარო მოხელების კლასებად დაყოფა და ცვლილებებთან დაკავშირებულ საკითხებზე ისაუბრეს. დავით გაბაიძის განმარტებით უმაღლესი საბჭოს რიგ სტრუქტურულ ერთეულში იცვლება კლასიფიკაცია, ასევე უმაღლესი საბჭოს წევრის სტატუსი, დამტკიცდება აპარატის მოხელეთა დამატებითი საკვალიფიკაციო მოთხოვნები, ასევე ცვლილებები შევა უმაღლესი საბჭოს რეგლამენტშიც. 4 საკითხი დაკავშირებული იყო საჯარო რეესტრის შესახებ კანონთან განხორციელებული ცვლილებით და დანარჩენი საჯარო სამსახურის შესახებ კანონთან განხორციელებული ცვლილებით. რაც შეეხება საჯარო სამსახურის შესახებ კანონიდან გამომდინარე ცვლილებებს, შეიცვლება რეგლამენტის რიგი მუხლები, შეიცვლება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს აპარატის დებულება და ძალდაკარგულად გამოცხადდა საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რომელიც დაწესებული იყო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს აპარატის საჯარო მოხელეებისათვის. დღეს წესრიგით დეპუტატებმა ქონების მართვის და განკარგვის შესახებაც იმსჯელეს. ნინო ჩხეტიამ კანონმდებლებს სატყეო მეურნეობის მართვის, ასევე სავაჭრო-სამრეწველო პალატის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების პროექტი გააცნო. დეპუტატების გადაწყვეტილებით საკითხები განსახილველად კომისიებში ჩაეშვა. ადგილობრივ სრულ კანონმდებლობაში შეგვაქვს ცვლილებები, ძირითადად გამოწვეულია ორი ცვლილებით. ერთი ეს არის ელექტრონული დოკუმენტისა და ელექტრონული სანდო მომსახურების შესახებ ახალი კანონის მიღები და მეორე საჯარო რეესში შეტანილი გარკვეული ცვლილებები 2016 წლის 3 ივნისს. რაც შეეხება კონკრეტულად სატყვე მეურნეობასთან დაკავშირებით, უბრალოდ ტერმინოლოგიური ცვლილება იყო აუცილებელი, საგადაროს რო აზომვითი ეს რო ვთქვათ გეგმიური ნახაზი დაახლოებით ესეთ ტერმინი იქნება ჩადებული 13 მუხლში. შენიშვნები ჰქონდა უმაღლესი საბჭოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს. როგორც პარლამენტს, ასე უმაღლეს საბჭოს დღეს შეკითხვებზე თუ როგორ უნდა განახორციონ ვის შეეხება ეს ცვლილებები, პასუხი არა აქვთ. რაც შეეხება 17 წლის ბიუჯეტს, დღეს სწორედ ამიტომ საყვედურეთ 2017 წლის ბიუჯეტი მხოლოდ დღეს გადმოგვეცა და ასე შესაბამისად გავეცნობით და კომისიის განხილვის დროს ჩვენს მოსაზრებებს დავაფიქსირებთ. ბიუროს ხდომაზე დეპუტატებმა დღის წესრიგით განსაზღვრული 11 საკითხი განიხილეს.